რას ამბობს თურქეთის ნაკრების მწვრთნელი საქართველოზე? რა განწყობაა გუნდში და რა გეგმა აქვს ანტონიო კონტეს? ამ და სხვა საინტერესო სიახლეების ანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. დავიწყოთ მოახლოებული ევროპის ჩემპიონატით. როგორც იცით, ჩვენი ნაკრები ავსტრიაში უკვე სრული შემადგენლობით ემზადება. ევროპის ჩემპიონატის დაწყებამდე საქართველოს ნაკრებს ერთი ამხანაგური შეხვედრა ელის. 9 ივნის პოდგორიცაში მონტენეგროს წინააღმდეგ. ბევრის აზრით, ერთი ამხანაგური შეხვედრა ცოტაა, თუმცა არის დადებითი მხარეც. ამ შემთხვევაში ტრავმების რისკი მცირდება. გაგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ სწორედ ამხანაგურ შეხვედრაში გამოაკლდა ძირითადი ის რამდენიმე ფეხბურთელი ჩვენს პირველ მეტოქეს, თურქეთის ნაკრებს. ასე რომ, შესაძლოა ერთი ამხანაგური შეხვედრაც ამ ფაქტით აიხსნას. რაც მთავარია, გუნდში შესანიშნავი განწყობაა და ამაზე ბოლოს საბა ლობჟანიძემაც ისაუბრა. მის მოსმენამდე არ დაგეზაროთ და მისმეთ ზუსტად 2 წამი. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ამ. ოჯახივით ვართ ახლა ნაკრები, დიდი ხანია უკვე მოვდივართ ერთად და ახლა ვარჯიშზე ძალიან კარგი განწყობაა, ყველანი ერთმანეთს გვერდში უდგავართ, ყველანი მოტივირებული ვართ 120%. აი ახლა რამდენად მნიშვნელოვანია ეს ტურნირი ჩვენთვის და ეს ტურნირი თლიან საქართველოსთვის თლიანად გაცნობიერებული გვაქვს. ჩემ ფორმასაც შეეხება ჩემთვის შუა სეზონი არის და ბევრი თამაში ვითამაშე უკვე და ძალიან კარგ ფორმაში ვარ. კმაყოფილი ვარ ჩემი თავით და მივზადებით ტურნირისთვის და ველოდებით ჯგუფურ ეტაპს. დარწმუნებული როგორც ყველა ქართველისთვის, ჩემთვისაც ჩემნაირი ემოციები აქვს ყველა ქართველს, ეგრე მგონია და ანუ ძალიან დიდი ემოციებია და ძალიან დიდი მოლოდინია ჩემთვის ზოგადად და ველოდებით წარმატებებს. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი გარემო გვაქვს გუნდში, მემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის. ჩვენი სადებიუტო ჩემპიონატი არის. ერთი ამხანაგური თამაში გვაქვს. ამ ამხანაგურზე გამოვავნეთ ჩვენ თამაშს და შემდეგ უკვე მომემზადებით გერმანიისთვის. გავამხნევოთ და წარმატებები ვუსურვოთ ჩვენს ბიჭებს კომენტარებში. მე კი აქვე გეტყვით, რომ ჩვენი პირველი მეტოქის თურქეთის ეროვნული ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა ვინჩენცო მონტელამ კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ყველაზე რთული ევრო 2024-ის სასტარტო თამაში იქნება, რომელშიც მისი გუნდი საქართველოს დაუპირისპირდება. È sicuramente una partita speciale per me. დიდი ტურნირების ფინალურ ეტაპზე ზედიზედ მესამედ გავედით. ამასთან პირველად მოხდა, რომ საკვალიფიკაციო ჯგუფში თამაში პირველ ადგილზე დავამთავრეთ. ცუდი ისაა, რომ წინაურ შემთხვევაში პლეი-ოფამდე მისვლა ვერ მოვახერხეთ. ამდენად ახლა ჩვენი უპირველესი მიზანი სწორედ ჯგუფური ეტაპის დაძლევა, რაც ბევრი მუშაობის, ერთიანობისა და რწმენის შემთხვევაში სრულად შესაძლებელია. ჯგუფში ჩვენს სამივე მეტოქეს განსხვავებული სტილი გააჩნია. ჩემი აზრით, ყველაზე რთული პირველი შეხვედრა იქნება. მართალია საქართველოს ნაკრები FIFA-ს რეიტინგში საგრძნობლად ჩამოგრჩება, თუმცა გამარჯვების წინაპირობა მხოლოდ ეს ვერ გახდება. პორტუგალიასთან ოფიციალური შეხვედრა არასდროს მოგვიგია და ეს თავისებური გამოწვევა. ჩეხეთთან თამაში კი დიდი ალბათობით გადაწყვეტს ჯგუფიდან გავალთ თუ არა. წინ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა ვიაროთ. როგორც აღვნიშნე, მთავარი მიზანი პირველ ეტაპზე გასვლა. თუ კი ეს შევძელით, ცხადია ამბიციების მოგვემატება. პირადი გამოცდილებით გეუბნებით, რომ შეუძლებელი არაფერია. ნამდვილად შეუძლებელი არაფერია და ნამდვილად პირველი შეხვედრა ძალიან რთული იქნება ყველა თვალსაზრისით. თუმცა ჯერა რომ ჩვენი ბიჭები როგორც ყოველთვის მაქსიმალურად აიხარჯებიან და 18 ივნის პირველ გამარჯვებას ვიზეიმებთ. ასევე იმედი მაქვს, რომ 22 ივნის ჩეხეთთან მინიმუმ ფრე ჩვენთვის ჯგუფიდან გასვლის მაუწყებელი იქნება. 26 ივნის პორტუგალიასთან დაპირისპირება კი დამატებით გამოცდილებას მოგცევს შემდგომი შეხვედრებისთვის. შეგახსენებთ, რომ ევრო 2024-ზე 24 ნაკრები 6-4 გუნდიან ჯგუფშია განაწილებული. თითოეული ჯგუფიდან 2-2 მოწინავე ნაკრები, ასევე 6-დან 4 საუკეთესო მესამე ადგილოსანი მერვედ ფინალში გავა, საიდანაც ისინი პლეი-ოფის სისტემით გააგრძელებენ ჩემპიონატისთვის ბრძოლას. მოახლოებული ევროპის ჩემპიონატის პარალელურად კი საინტერესო ამბებია საკლუბო ჩემპიონატებშიც. პირველ რიგში საინტერესოა ის, რომ ნაპოლში ანტონიო კონტეს ეპოქა ოფიციალურად დაიწყო. 54 წლის სპეციალისტი მომავალი სეზონისთვის მუშაობას უკვე შეუდგა. იტალიური მედიის ინფორმაციით, პირველი რაც კონტემ თანამდებობაზე დანიშვნის შემდეგ გააკეთა, კლუბის მფლობელ აურელიო დე ლაურენტისა და სპორტულ დირექტორ ჯოვანი მანასთან ნაპოლის შემადგენლობა და სატრანსფერო საკითხები განიხილა. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ ხვიჩა კვარაცხელია, რომლის შეძენითად ძალიან ინტერესდება პარი სენ-ჟერმენი, არ გაიყიდება. კვარა ხელშეუხებელია. ეს არის პირველი პუნქტი, რომელზეც ყველანი შეთანხმდნენ. კონტე მიიჩნევს, რომ ხვიჩა ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი უნდა იყოს იმ ისტორიაში, რომლის დაწერასაც აპირებს და ამაში მას პრეზიდენტისგან სრული მხარდაჭერა აქვს. ვინც არ იცით, გეტყვით, რომ ანტონიო კონტემ, რომლის კარიერული წარმატებები იუვენტუსში, ინტერსა და ჩელსში მუშაობას უკავშირდება, ნაპოლისთან ხელშეკრულება 2027 წლის 30 ივნისამდე გააფორმა.
ბონუსების ჩათვლით სპეციალისტის ხელფასი სეზონში 8 მილიონი евро იქნება, რითაც სერიაში ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მწვრთნელი გახდა. აქვე გეტყვით, რომ კონტეზე ისაუბრა ვეტერანმა იტალიელმა ფეხბურთელმა ალესიო ტაგინარტიმ. ის კონტეს კარგად იცნობს, რადგან მისი თანაგუნდელი ივენტუსში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო. როგორც ალესიომ აღნიშნა, შეიძლება კონტეს ტაქტიკას ხვიჩა კვარაცხელია შეეწიროს და მან გუნდი დატოვოს. ცუდი სეზონის შემდეგ ნაპოლის შეცდომების გამოსწორება სჭირდებოდა. არ არსებობს უკეთესი წამალი ვიდრე ანტონიო კონტე. ძალიან მაინტერესებს რა იდეები აქვს. დაურეკავს თუ არა ოსიმენს, კვარას და დი ლორენცოს. ვფიქრობ, კონტე 3-5-2 სქემაში თავდაჩერებულად გრძნობს თავს და როგორ მოერგება ამ ტაქტიკას კვარაცხელია. შეტევაში რაღაცეები შეიცვლება. ამ შემთხვევას კი შეიძლება კვარა შეეწიროს. ანტონიოს გუნდის მოტივირება შეუძლია. მას ყოველთვის გულწრფელი ენთუზიაზმით ახასიათებს მუშაობა. მის მეთოდებს რომ გავხვე, მენტალურად ძლიერი უნდა იყო. თავგანწირვის სულისკვეთება უნდა ჰქონდეს. თუ ასე არ არის, ჯობია მისი გუნდი დატოვო. კონტეს ვარჯიშებზე ფეხბურთელები ხებინებამდე მიდიან. ამიტომ, თუ ამისთვის მზად ხარ, უკეთესია წახვიდე. თქვენ რას ფიქრობთ, როგორ მოერგება ხვიჩა კონტეს ტაქტიკას? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. მე გიგეტყვით, რომ ფრანგული მედიის აზრით, პარი სენ-ჟერმენიდან მბაპეს წასვლის შემდეგ ლიგა 1-ში ახალ ბომბარდირს და გმირს ელოდებიან. მათი აზრით, ერთ-ერთი რეალური კანდიდატი გიორგი მიქაუტაძეა. ფრანგული მედიის აზრით, მიქაუტაძემ უკვე წარმოაჩინა თავისი თვისებები ლიგა 1-ის ერთ-ერთ ყველაზე ცუდ გუნდში და ლოგიკურია, რომ ის კიდევ უფრო შედეგიანი იქნება, თუ კი რომელიმე წამყვან ფრანგულ კლუბში გადავა. სურვილები კი ბევრია, თუმცა ჯერ კონკრეტული არაფერი. ასე რომ, დაველოდოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. სავარაუდოა, რომ ქართველი საკითხი ევრო 2024-ის დამთავრების შემდეგ გადაწყდება. ისევე როგორც კიდევ ერთი ქართველის, გიორგი მამარდაშვილის. 23 წლის ქართველი გოლკიპერის კარგი სეზონის შემდეგ მისი გადაბირების მსურველთა შორის გამუდმებით სახელდებიან ევროპული გრანდები, რაც გასაკვირი ნამდვილად არაა. მით უფრო რომ ESPN-მა ის ევროპის 5 საუკეთესო ახალგაზრდა მეკარეს შორის პირველი დაასახელა. გამოცემა იმასაც აღნიშნავს, რომ მამარდაშვილი ის ერთ-ერთი მათგანია, ვის გამოც ევრო 2024-ზე საქართველოს ნაკრებს უნდა დავაკვირდეთ. შეგახსენებთ, რომ აქამდე იწერებოდა, რომ ქართველი მეკარის შეძენით ყველაზე მეტად ნიუკასლი იყო დაინტერესებული. თუმცა, აქაც ოფიციალური ნაბიჯი არ გადადგმულა. შესაბამისად, მსგავს ოფიციალურ ნაბიჯებს ევროპის ჩემპიონატის დამთავრების შემდეგ უნდა ველოდოთ, ისევე როგორც კიდევ ბევრ სხვა ქართველ ფეხბურთელთან დაკავშირებით. ასე რომ, ერთად ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თქვენ კი რომ არ გამოგჭეთ შემდგომი სიახლეები, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. და ეს არის კრისტალბეტ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.